დროების ადამიანს. წარმოგიდგენთ Tegeta Holdingi. ადამიანი ცვლის. დროების ადამიანი. Şen şegizliya tavisuplat isaubro tojinastan, şen problemebis şesakhev. Es darcheba marto şen da tojinis şoris. Etom rom khandakhan itsit upro tsotskhlebi arian tojinebi vidre adamianebi. Me var Armen Ovanesyani, mkhatvari me tojine, upro ekhla amboben mezghapre. Davi bade Sakartveloshi, Daba Shaumianshi, nu, da, tschorop ehlak. Skolis mere umagles ganatleba mivighe Erevanshi, 5 eps tseli ik tschorobdi, nu, rotsa daamtavre umagles ganatleba, kidev dabrundi ak samshobloshi. Ak Davi bade ak gaizarde, me 17 sapkuni saplavebi maqs razia saubar ehla. Ჩაკეტილი ხო იყო სტილისტა სალონები, თმები გაიზარდა. როცა გახსნეს ეს სტილისტა სალონები, აი სტილისტი კიბებით წავიდა რომ შეასწოროს თმები. ბავშვობაში მე მიხვარდა თოჯინების თეატრი, საერთოდ ხელოვნება მიხვარდა, თოჯინების თეატრი მიხვარდა, მაგრამ არასდროს არ ვარ ნამყოფი თოჯინების თეატრში და ოცნებობდი ვინმე შეიძლება იქნებ შემოვიდეს ეს თოჯინების თეატრი ან მეწავალ. Ну, არ გამოვიდა ესე. Ქმნიდი ჩემი თოჯინები, სკოლაში ქონდა პატარა თეატრი, ბავშვებისთვის ეზოში წარმოდგენები. Arastros ar minahavdi, tan ehla interneti ari sheizleba kho ikidan ragats astavlo amzadebis procesi. Araperi, nu, mere upro rotsa dabrundi Erevnidan, kmnidi ratkma unda kolektsiuri tojinebi, chemi rogorc khedav sadzinebelis nakhvari gaakete muzeumat, khalkhi bevri khalkhi chamodis, magram tan zghapreps tserti didebistvis. Da, gacoskhleba mindoda ragaznairat chemi zghaprebis da es gmiri gmirebi chemi zghaprebis gmirebi gacoskhle tojinebit da kolektsiuri tojinebi chemtvis arighnen tsotskhali da vipikre ratom atsara modi chemi es otsneba shevasrulo da shekmeni chemi patara tojinebis teatri. Mama, როცა mama, ცოცხალი იყო, ხატავდი უფრო. Ძმა საერთოდ არ უხვარს თოჯინები, რომ აქ არ ცხოვრობს ევროპაშია, როცა ჩამოდის შენ ოთახში ჩაალაგეთ თელი თოჯინები, იმიტომ რომ ძალიან შორს არის ხელოვნებიდან, არ უხვარს თოჯინები. Deda, რა თქმა უნდა, ეხმარება, deda კერავს. Ხანდახან ამბობს, მე არ მიხვარს შენის თოჯინები, იმიტომ რომ მარტო მე ვიცი როგორ შენი ტანჯები, როცა ისინი იბადებიან, შეიძლება ერთი თვე დაждდე, მარტო ჭამა და დაждდე და მოემზადა ეს თოჯინები, იმიტომ რომ ძალიან რთული საქმეა მართლა, ძალიან რთული საქმეა თეატრებში, ვინმე კერავს, ვინმე ამზადებს თავი, ვინმე მექანიზმი, ხო, ეს თლიანად არის პერსონალური თოჯინები. Nulidan შენ უნდა ქმნი კოლაფერს. Ძალიან ისეთი მისტიკური პროცესია, ხანდახან არიბადებიან თოჯინები, სახასიათო თოჯინები არიბადებიან, ან თუ მე ძალიან მიხვარს გმირი, არიბადება. Ну, მაგალითად ფიროსმანზე რომ მუშაობდი, ჩემთვის ძალიან ახლო პერსონაჟია და მე მინდოდა რომ ფიროსმანი დაიბადოს ძალიან კარგი და არიბადებოდა, იტანჯებოდი, იტანჯებოდი და რაღაც პერიოდში სულ წავიდოდი იქ ფიროსმანის ქუჩაზე თბილისში, სადაც ბოლო წლები, ბოლო დღეები ცხოვრობდა ფიროსმანი. Muzeumში ციღავი, რა თქმა უნდა, გიბის ქვეშ და იპოვეს სარდაფი, სადაც ბოლო დღეებში ფიროსმანი იყო ხანდახან, იმიტომ რომ
ძალიან ისეთი პროცესია, რომ სიტყვები არ შემიძლია ახი გზნათ, როგორი ბადებიან თოჯინები. ხანდახან მე ფიქრობ, რომ ეს უნდა ჩაიცვას სხვაფერი ისინი, როცა ცოტა იბადებიან, უკვე ისინი ამბობენ, რომ ეს ჩვენ არ უნდა ჩაიცვოთ, ჩვენ უნდა ჩაიცვოთ ეს რაღაცა საუბარი მიდის ჩემ და თოჯინას შორის. Da, ძალიან რთულია, იმიტომ რომ ძველ ნივთებზე მუშაობ. Ჩემი აზრით ნივთი უნდა კონდეს ისტორია, ახალ ბაზრობიდან არა, ძველი რაღაცა სალკები, ხე. ნივთ უნდა კონდეს ისტორია, რომ ეს ენერგია შემოვიდეს თოჯინაში. იცით რა ბავში სავით არის, რომ აი ბავში დაიბადა და ორი თვე შენ დაждები, ქმნი და ბოლოში რო შეხედა უკვე დადის ბავშია, ხო, უკვე დაიბადა, უკვე დადის, ეს პირველი ნაბიჯები ჩემთვის ძალიან ესეთია, რომ აი ნულიდან დაიბადა, ნუ არ ვიცი, ცოცხალი თოჯინა. სპექტაკლები სულ ვატარებ უფასოდ. Da, პირველი ჩემი სპექტაკლი იყო თბილისში, ქუჩაში თამაშე. ეხლა ხანდახან როცა არ მაქვს ადგილი და საშუალება, ეხლა მივდივარ და შეიძლება ძველ ერთი უბანი აირჩიო იქვე ქუჩაში ითამაშე, იმიტომ რომ ძალიან უხდება ჩემი თეატრი და თბილისი, იმიტომ რომ განწყობა და შთაგონება მაინც და მაინც ძველი თბილისია და მაქვს ბევრი ძველ თბილისური სპექტაკლები. Paralelurat მუშაობ მარნოლის კულტურის ცენტრთან, როგორც პედაგოგი, მივდივარ ბავშვებთან, რა თქმა უნდა, ჩატარებ გაკვეთილებს, ხელნაკეთი ნივთების ამზადება და კიდევ თოჯინების ამზადება სოფლებში და მარნეულში. მრავალფეროვანი ჯგუფებია, ქართველები, აზერბაიჯანელები და კიდევ სომხები იყვნენ. ჩემი აზრით ეს გაკვეთილები იმდენად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება ბავში შემოვიდეს ჩემ გაკვეთილებზე და ხვალ არ დარჩეს, არ ვიცი ხელოვანი ხალხი, მაგრამ ისინი რო იქნებიან კარგი მაყურებლები დიდ თეატრებისთვის, ეს ესეა. და არ ვიცი, ცხოვრება ისე საინტერესოა, შეიძლება ჩემი მაყურებლებიდან ერთ-ერთი გახდეს, არ ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი კულტურის სფეროში და ხვალ ძალიან კარგი იქნება ხელოვნების მიმართ პატივცემა და ჩემსავით არ იქნებიან ხელოვანი ხალხი საქართველოში მერე. აი ეს ბიჭი პირველი სართულის შეუვარდა მეორე სართულის გოგონას და აი მოთვალთვალე მეზობლები უღურებენ როგორ არის, ხო თქვენთანაც არის, არიან ხო ბევრი მოთვალთვალე ჭორიკანა მეზობლები, ველგან არიან ისინი? აქა ჯადოქრები არიან. ჩემი დახმარებით, რა თქმა უნდა, თვითონ ქმნიან თოჯინებით, უნდა მოიფიქრონ ტექსტი და თვითონ თავის სახლებში დადგმავენ თოჯინული სპექტაკლები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თოჯინების თეატრი და არამარტო ხელოვნებით და თეატრით გარსდილი ბავშვები არიან სხვანაირი თაობა, სხვანაირი ბავშვები და ძალიან შორს არიან ბევრი პრობლემებიდან. ბავშვები ზღაპრული ენით, თავისი შექმნილი თოჯინებით საუბრობენ რეგიონის პრობლემებზე. თოჯინის პირით საუბრობენ რეგიონის მიმდინარე პრობლემებზე. რატო არ არის საბავშვო პროგრამები, რატო არის ეს, რატო ეს კარგად არ მუშაობს, რატო, ნუ კრიტიკა არის თოჯინების თეატრი და ძალიან მნიშვნელოვანია. ამ დიდ სამღაროში შექმნილი ჩემი პატარა სამღარო, რომ რაღაცნაირად გარეთ დატოვო ეს რეალური სამღარო და შემოვიდე ჩემ შექმნილ სამღაროში. რეალობა ისე გააფუჭეს. რაღაცნაირად არის მომენტები, რომ ჯობია აქ თოჯინებთან, არა ხალხთან. როცა ომი დაიწყო უკრაინაში, მე ფიქრობდი ამ ბავშვებზე რა, როგორ არიან მეტროში, სარდაფებში, რა თხეში არიან. მე ხოფილიღავი გვერდზე მაინც სარდაფებში აჩვენებდი ეს სპექტაკლები ბავშვებისთვის, ესე ფიქრობდი. და მოემზადა ეს კოლაჟი. ომის ბავში დაჭრილი ბავშვის თავში არის ეს მთავარი ადამიანი, ადამიანი კი არა, მთავარი პუტინი.
ომის მიზეზი, მთავარი მიზეზი. Ძალიან ბევრი შეკვეთა არის, სიმართლეს გეტყვი, მაგრამ ერთხელ მოხდა ესეთი ამბავი. Spectacle mușa obțit Tbilisi sva teatrebshi Parajanovze iqo spektakli da gaiqite tojinebi Parajanovis mezoblebi iqnen personazhebi da es Jermeni mer gachvene Parajanovis mezobeli iqo Frangi khali rotsa gaqide da movedi es nu chota puli ariqo Telegrame sizmarshi movidnen es tojinebi, Jermeni movida da, shen mogalate rato khiti chven es, Telegrame ar daizine pikropti rotsa unda dila movides, ro tsavales tojinebi da apruno, tsavedi puli datove da aprune tojinebi da, nu amis mere ara ar gamodis, imitom rom mains da mains es shinagani kavshiri aro ar shemizlia. Chem tan zalyan bevri stumrebi chamodian sakhshi saelchos tsarmodganelebi italis elchi go chem tan somkhetis elchi da ertkhel chamovida niderlandebis elchi am khalbatoni zalyan ughvars tojinebi ro ese shekheda tojinebi mere sheizleba gadavide chen sakhelosnoshi me sakhelosno armaps khalbatono es aris rats aris nu Mere ro es khali tsavida gadatskvida ise programa gaaketos ro me ik imushavo da am pulit gaaketo chemis sakhelosno Niderlandebis saelcho gadatskvida chventan ertat ese igi chemi tojinebi da marneulis kulturis tsentri unda gaaketot spektakli mravalperovnebaze da tato geliashvili kho ik aris rezhisori da titon dazera tekstits regionis shesakheb aris ik var me tojinat chemi tojinats aris da tojinebis teatrshi aris tojinebis teatri Da, kidev mravalperovani bavshebi shemodian chemtan sanakhavat am spektaklebis. Nu ar vici chota gavs to ara. Zalyan ar mindota ro gavdes. Arafis ara intereseps rasaketebs es bichi, aritsian saertat, itsi ra budgetebi amarnelshi. Ertkhel ar arian shemosuli. Ertkhel ro elchi shemovida ik somkhetis elchi mastan ertat igo წარმონდათ გენელი უმაღლეს დონიდან თბილისიდან შემოვიდნენ ეზოში მეოთხარი დარჩეთ ეზოში ადგილი არ მაქვს კარგი მიზეზი იყო რომ ეს სტუმრები მოვიდნენ თქვენ ისწავლეთ ეს გზა არა ვარ მართალი მანამდე 1 კილომეტრი არათო არ ჩანხართ არა ეროვნების გამო წარის რატომაც არა მართლა Gandakhan ratkma unda sagamo sak otakhshi ibadebian azrebi otsnebebi ratomatsara da me vitsi ro es sashvalebebis gamodilit unda mogden es otsnebebi ragatsa mizezebis gamo ar gamodis es zalyan tsudia თოჯინური სამყარო არის ეს სამყარო, რომელიც შემიძლია ადამიანის გარეთ დატოვოს თავისი სამყარო, თავისი პრობლემები და შემოვიდეს ჩემთან სახლში, ოთახში და დამავიწყოს თავისი პრობლემები ცოტა ხნით მაინც. იცით რა, მე ფიქრობ, რომ ღმერთი არის პირველი მეთოჯინე. Ადამიანამდე შექმნა რამდენიმე თოჯინა მაგალითი ადამიანის და ამის მერე შექმნა ადამიანი და თქვა რომ არ გახდეთ თოჯინები სხვის ხელზე მაგრამ სამწუხაროდ ადამიანები გახდნენ თოჯინები ეხლა ხველა თოჯინები არიან რაღაცნაირად ეხლა მე ძალიან თხოვე ჩემ თოჯინებს რომ არასდროს არ გახდეთ ადამიანები დარჩეთ თოჯინები ადამიანი ცვლის დროების ადამიანი დროების ადამიანს წარმოგიდგენთ თეგეტა ჰოლდინგი